სტუმართან ერთად დაგიბრუნდით. ნამდვილად კიდე არ დავიღლები, რომ წარვადგინო ისე როგორც ისიმსახურებს, ისე როგორც საჭიროა. უმშვენიერესი, ულამაზესი, ტკბილი და ტკბილხმიანი, ლამაზი და ლამაზტემბრიანი, უმშვენიერესი გადასარევი თამთა ჭელიძე, როგორც უკვე გითხარი, ჩემი დღევანდელი სტუმარი. ტკბილო, ლამაზო, ნიჭიერო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. არაფრის პირიქით, შენ მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ, შენ მადლობა იმისთვის, რომ ახალი სიმღერა ჩვენთან თუ ჩვენთანაც მოიტანე, იმისთვის, რომ ჩვენ მომსმენელებმა და მაყურებლებმა, რომელიც როგორც Facebook Live-ის საშუალებით გვეყურებენ, ასევე მაგდის 53 არხზე პორტალებზე, მოკლედ ყველგან ბევრგან ვართ, შეგვიძლია მოვიკითხოთ, ხელი დავუქნიოთ მათ, ვინც ახლა გვეყურებს და გვისმენს, მშვიდობიანი საღამო და დღევანდელი, და შევთავაზებთ შენს ახალ სიმღერას, რომლის პრემიერაც ჩვენს არხზე ეს იქნება. მაგრამ არ მინდა რომ პირდაპირ პრემიერას შევახტე თამთა, პირველად ხარ ჩემ გადაცემაში სტუმარი და მინდა რომ ცოტა შორიდან მოუვარო, გავიხსენო ბევრი ისეთი დეტალი შენ ცხოვრებაში და მიყვარს, როცა ისეთი სტუმარი მყავს, როცა დიდი შლეიფი მოყვება მას და შენ შემთხვევაში ეს იმდენი წლის წინ დაიწყო და ის იმდენად ბევრი წელი არის გახარ სცენაზე და იმდენი რამე გაქვს დაგროვილი, რომ სასაუბრო ფიქრობ ძალიან ბევრი გვექნება. და ალბათ შენთვისაც გასახსენებლად რაღაც ნაირად სასიამოვნო იქნება ეს, ხო? და შენთან ერთად საუბარი განსაკუთრებით სასიამოვნოა. რა კარგია, მიხარია. თამთიკო, გახსოვს ის ადამიანი ან ის სიმღერა, ის მომენტი, რამაც შენში გარდატეხა მოახდინა და რითაც შთაბეჭდილება პირველი ვის მსმენაზე გქონდა, გახსოვს ეს მომენტი? თუ მართლა რა საინტერესოა, მითხარებ რა იყო და ვინ იყო ეს? ძალიან პატარა რო ვიყავი, ჯერ იყო ელტონ ჯონი, მე სიუანდერი და ელტონ ჯონი, მაგრამ ვთვლი რომ ჩემი გარდატეხა და ის რომ მე სიმღერა გადავწყვით, ეს იყო ვინი ჰიუსტონი. ვიყავი 5 წლის, როდესაც უყურებდი პირველ არხზე, იყო ნაშუატყევს გადაცემა, გადაცემა ძალიან მიყვარდა და უცებ გავიდა greatest love of all. თან ისეთი სიმღერა და მახსოვს რომ აი გავძეგლდი და ვეღარ ვლაპარაკობ. და იქ იმ წამს გადავწყვიტე რომ მე მინდოდა რომ ეს სიმღერა მემღერა და მე საერთოდ მინდოდა რომ მემღერა. მოიცა, გინდა თქვა რომ 5 წლამ, ну 5 წლამდე ხარ პერიოდიკია პრინციპში, მაგრამ იქამდე არც ოჯახში და უშოთ არც შენ შენ თავში არ იყო აღმოჩენილი, უკვე იყო. ესეც მაინტერესებს როგორ ნაღმოჩ. სუ, ანუ ეზოში რაღაცა სუ რაღაცებს მამღერებდნენ, მაცეკვებდნენ, აი ძალიან. და უკვე სერიოზულად იყო ესე იგი აღქმული შენი ნიჭი და დანახული იყო. ხო, არა, ვერ ვიტყვი რომ ეხ სერიოზულად, მაგრამ რო იყო რაღაც არტისტული ტიპი რო ვიყავი და ეს სიმღერა მიყვარდა და სპექტაკლებს გავდი და რაღაცა იქ დამაყენებდნენ და იქითა კორპუსიდან ასა კიდე კორპუსიდან მომოდიოდა და მასხარა და სასაცილო ბავშვი მე ქუჩაზე ვყიდით ბილეთებს და ადიელით გადასაფარებელი ის ქონდა ბუჩქების ფურც იმით რა ქვია მღერებით ამ ფოთლებს ვყიდით ვითომ ბილეთები ხო და ნუ მოკლედ ფელი ამბები იყო აუ რა მაგარი მოგონება კი ცა და ნუ აი ესე მაგრამ აი 5 წლის ასაკში ესე ვთქვი და უკვე პიონერთა სასახლეში მე უკვე დედამ მიიყვანეს. როგორ განვითარდა ეს იგი? კარგად, კარგად. ვინ დაგხვდა პიონერთა სასახლეში? ეკა ჭიაშვილი მინდა მოვიკითხო, ჩემი საყვარელი პედაგოგი სულ პირველი და იქ დაიწყეს სიმღერა. იქ დაიწყეს. მე უკვე ბევრი ამბები იყო. მე უკვე ბევრი ამბები რო იყო, იქამდე იყო თუ არა წყვეტა, იქამდე იყო თუ არა ის, რომ თუ პირდაპირ შენ ცხოვრებაში ბავშვობიდან დაიწყო და ეს ეტაპობრივად განვითარდა, იმიტომ რომ მე მახსოვს უკვე თინეიჯერი თამთა ჭელიძე, რომელსაც უკვე ჰიტი ჰქონდა და ჩემთვის იყო აი თამთას რო ვუყურებ და ვუსმენ, მაგარი გოგო ვიყავი მეც მაგ დროს, იმიტომ ძალიან დიდი შრომა იყო იქამდე ჩადებული. ხო და აი ამ შრომაზე მინდა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ისმის ადამიანები, რომლებმაც პირდაპირ ნახეს თამთა ჭელიძე, რომელიც ჰიტით და მოვლენილი პირდაპირ გამოიჩეკა და იქამდე იყო ნამდვილად, ვიცი, შემოქმედი ადამიანის ცხოვრებაში მით უმეტეს რამდენი ქარტეხილია და თუ იყვნენ შენ ცხოვრებაში და აუცილებლად იქნებოდნენ ის ადამიანები, ვინც შენზე ზრუნავდნენ, ვინც შენს რაღაც კარიერულ ყოველ ნაბიჯში ან ერთ ნაბიჯში შეიტანეს წვლილი, ის ადამიანები, ვინც მაშინ დაგიდგნენ გვერდით ან
დღემდე გიდგანან, ვინ იყო მთავარი შენი შემფასებელი, ან იქნებ დღემდე, იმიტომ რომ ჩემთვის დედა, რომელიც ახლა აგერ სამსახურშიც კი მყავს, ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, ეს არის რაღაც საბაჟო. ამ საბაჟოს თუ გავივლი, მე რა ვიცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამიტომ შენ ცხოვრებაშიც მაინტერესებს ის მთავარი ადამიანები, ვისაც შენზე გავლენა აქვს, ასე ვთქვათ, პირდაპირ რა ვთქვათ. დედა, რა თქმა უნდა, იზო არის ჩემგან მოკითხვა და პატივისცემა. აუცილებლად იზოსაც უყარხარ ძალიან და დედა იყო ის ადამიანი, რომელიც ყოველ წამს იდგა ჩემს გვერდით. როცა მაშინ ძალიან რთული პერიოდი იყო საქართველოსში და ძალიან გვიჭირდა ყველას და აი ყველანაირად მეხმარებოდა და რაც მინდოდა და რაშიც რაღაცასაც ვთხოვდი შეძლების დაგვარად ყველაფერს მიგვარებდა და ამ პიონერთა სასახლის მერე უკვე რო წავედით, ნუ ვცეკავდი, იქაც დავდიოდი, აქაც დავდიოდი, მოკლედ ყველგან დავყავდი, ნუ აი ესე ხელჩაკიდებული თანსამსახური თანისა, მოკლედ დედა აკეთებდა ყველაფერს. მერე უკვე 11-12 წლის ასაკში მივიღე მონაწილეობა პირველ სატელევიზიო კონკურსში, პირველ არხზე იყო ოქროს მუზა, სადაც უკვე შევასრულე ჩემთვის დაწერილი სიმღერები. ეს იყო ყვავილების დედოფალა ნატო გელაშვილის, რუსამორჩილაძის იასამანი, ამავდროულად მეორე არხზე იყო შვიდეული გადაცემა, სადაც ანუ წლის 107 სიმღერაში გადიოდა ყოველთვის ჩემი სიმღერა. ანი ერთ წელს იასამანი იყო, მე ყვავილების დედოფალა, რაღაცა ისეთ კლიპებს ვიღებდით, რაღაც დამაყენებდნენ, რაღაცა კამ რაღაცა იმ დროისთვის ისე რაც მიღებული იყო ალბათ, ხო? და ამასობაში ამ კონკურსშიც გავიმარჯვე და სხვათაშორის ძალიან ბევრი ძალიან ცნობილი ჩემი კოლეგა იღებდა მონაწილეობას იმ კონკურსში და მეცნო ისედაც ეს კონკურსი. როგორ გავიმარჯვე, მე თვითონაც არ ვიცი რაღაცა და ბოლოს შევასრულე რუსამორჩილაძის სიმღერა, ანუ სამი სიმღერა ჩემი საკუთარი უკვე კონდა იმერი. თან ჩამოთვალე კომპოზიტორები, რომლებიც ასე პატარა ბავშვს უკვე საკუთარ სიმღერებს უწერდნენ. და გავიმარჯვე, წავედი მოსკოვში, იყო დილის ვარსკვლავი, ესეთი კონკურსი, სადაც ძალიან ცნობილი ადამიანები. მახსოვს ეს კონკურსი. იღებდნენ მონაწილეობას ვარსკვლავები, ვინც გავიცანე იქ მაშინ და ნუ წამყვანიც ძალიან კარგი მომღერალი იყო, გარდაიცვალა, იულა ნაჩალოვა იყო ესეთი მომღერალი. და მე იქ ვერ ავიღე ისეთი საპრიზო ადგილი, ლაურეატი გავხდი და მე უკვე ნუ დაიწყო შენი ხო დაიწყო ჯაზ ექსტეტი კობა კალანდაძის ხელმძღვანელობით, პირველი ხმა ვიყავი იქ. მოვიკითხოთ ბატონი კობაც. მეც მინდა რომ მოვიკითხო და ნუ მოკლედ ჯაზ ექსტეტი სოლო სიმღერები რაღაცა და აი რა დონის მუშაობა მიდიოდა, იცი, ღამე კლუბებში უკვე მაშინ ელიტ კლუბი იყო, ნაით კლუბი, მეტეხში მუშაობდი ღამე, თან სკოლაში დავდიოდი, მეძინა ორგაკვეთილზე დილით სულ. უკვე ასეთი დატვირთული იყო შენი გრაფიკი. 14 წლიდან მე ძალიან ბევრს მუშაობდი. და პლუს, ნუ ვოკალის პედაგოგი, რომელიც ინგა ასათიანი, რომელიც იგიჟემდე მიყვარს და რაც კი რამე ვიცი, ყველაფერი მან მასწავლა, რა სამწუხარო ცოცხალი აღარ არის. და მოკლედ არ გავჩერებულ ვარ, აი 5 წლიდან მე არ გავჩერებულ ვარ. ისედაც რაც მე მახსოვ ხარ და გიცნობ და ეს ამბერ წელს მოიცავს, შენ ყოველთვის შენს კარიერასთან ერთად სულ ფუტკრულად სამსახური გაქვს, სადაც იქ სიმღერა, იქ სამსახური, სულ უთავსებ ამ ყველაფერს და მე სულ მუშამ მდგომარეობაში მახსოვ ხარ და ხო, ანუ სიმღერაში ძალიან დიდი პაუზები მქონდა უკვე მერე წლების მერე, თორე მე ვამბობ სადღაც ესე 22 წლამდე არ გავჩერებულა, მაგრამ აი 22 წლის მერე უკვე რაღაც მიზეზების გამო უკვე მიწევდა გაჩერება სამწუხაროდ, რაც ჩემთვის ყველაზე დიდი ტკივილი იყო სიმღერის გარეშე ყოფნა. ესე იგი, 14 წლის ბავშვს უკვე ჰქონდა კონცერტები ჯაზ კლუბებში და ამბებში, სადაც იყავი დატვირთული და ეს უდიდესი გამოცდილებაა ნამდვილად. დედაზე მეტი მინდა კითხო. არის დედა ის კრიტიკული, რომელიც გეტყვის შენიშვნას, რომელსაც შენ ითვალისწინებ და ეს ყოველთვის მართლდება? მე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ვსაუბრობ. ორი დღის უკანაც ბოდიში მომიხადა, რომ ესეთი ვიყავიო, რომ არასდროს არ შეუქივარ, არასდროს არ უთქვამს, რომ აი დედა დღეს რა კარგად იმღერე,
დედა ეს რა, აი ხებს ხო უყურებდი კაცო რომ ან ბავშვებს როგორ ექცევა, მე ჩემში სხვანა ექცევა. მე დედა ჩემისგან მიუხედავთ იმისა რომ ერთი ასაკის მშობლებზე ვსაუბრობ და მაგ დროს ეგ ჩვეულებრივი მიღებული ამბავი იყო კი არა, თითქმის სირცხვილად ითვლებოდა შვილს ვინც აქებდა. ხო აი რა, დედა ჩემი რატო იყო ასეთი უსირცხვილო რომელიც სულ მაქებდა და სულ ყველაზე ლამაზი გამოვყავდი. მე ძალიან ბევრი წელი არ ვიცოდი რომ ჩემზე ლამაზები არსებობდნენ და აუ რა მაგარია, ძალიან აღმოვაჩინე რომ მე არ ვარ ყველაზე მაგარი ლამაზი და ყველაზე შვენიერი ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ სულ ამას ვიყავ მიჩული, სადაც ნუ ვაჭარბებ ბუნებრივია, მაგრამ დედისგან სულ რატომღაც არ ვიცი ეს თვითონ მოიფიქრა რომ ასე შეჯობდა თუ უბრალოდ ბუნებრივად ასე გამოსდიოდა თუ ძალით აკეთებდა, არ ვიცი. ყოველთვის ძალიან ეს თვით შეფასებაზე ძალიან მოქმედებს და მე სულ ვიცოდი რომ ას ადამიანს თუ არ მოვეწონებოდი დედა ჩემისთვის მე მაინც პირველი ვიყავი და აუ ეგ ძალიან მაგარია, ეგ მე არ მქონდა. ვიცი, ეს პირიქით მე ვიყავი მაშინ თეთრი ყავი, იმიტომ რომ ვუყურებდი. მეგონა რომ დედაჩემი ხო არ მატყუებს თუ რაღაცა, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ ხშირად პირიქით ის მაგალითები, იმ მაგალითებს ხედავდი, რომელსაც ჩემ ყავები და ეს არისო გასაკვირი. მე ვიყავი უმცირესობაში. ამიტომ დედას არ გაუბრაზდე, მე ვიცი ეგ რასაც. არ ბრაზდებია, ადრე უფრო ბრაზდებოდი, მაგრამ ანუ ეხლა ამბობს ნეტა მეთქვა ხოლმე, ანუ თვითონაც ხვდება, რომ ამას ცუდად კი არ აკეთებდა. უბრალოდ იმდენად უნდოდა რომ ყველაზე კაი ყოფილიყავი ყველაზე, ანუ აი სულ რაღაცას მოხდა. იმან უფრო კარგად იმღერა, მეტყოდა. არა, შენ კი იმღერე, მაგრამ ხო, იმან კარგად იმღერა და აი არ შეიძლება ეგეთი რაღაც ისკო. კოდა მე ხიყურებ როგორიც არ ვიცი ეგ რა არის. ხო, ანუ ეგ ძალიან მაგარი, იმიტომ რომ მე ჩემში შეუნები ყოველთვის რომ შენ ხარ ყველაზე ლამაზი, შენ ხარ ყველაზე ჭკვიანი, ნიჭიერი, ყველაზე მაღალი, ყველაზე თანათი. მართლა არა, ჩვეულებრივი შვილი ყავს მე რომ ფოტოებს ვნახო. დავისთავან ლეგენდარული თამთა ჭელიძე ხარ, ეს ნიშნავს ცუდი იყავი. ვიცი, მახსოვს და დღემდე ასეა. ძალიანაც მოთხოვნადი, ლამაზი და ყოველთვის სასურველი. ხო, ეს დედისთვის ალბათ გულში რა თქმა უნდა ყველაზე კარგი ვიყავი, მაგრამ ნუ აი ეს არ გამოხატავდა. არ გამოხატავდა და აი რაღაცნაირად ესე მიყავდა ეს თავისი დამოკიდებულება ჩემს მიმართ ესეთი იყო რა, ალბათ იმიტომ რომ საუკეთესო, ალბათ მაქსიმალისტი ეთვლიდა რომ ესე უფრო აჯობებდა. მაგრამ ეხა შეხედულებები რომ შეიცვალა და სხვანაირად ზრდით ჩვენ შვილებს, მაგრამ ჩემ მეგობრები კაცო იყვნენ რომ დედებს უაქებდნენ ჩემ პერიოდშიც. მაშინაც იყო აგერვარ ხო მაგალითი. შენ შულთან ვიცი და ჩანს კიდე ჩვენ საუბრიდან რომ ძალიან მეგობრული და კარგი დამოკიდებულება გაქვს თავისთავად. თავისთავად ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული ამბავი, მაგრამ მითხარი სიმღერასთან დაკავშირებით რა ხდება შენს შვილს? უყვარს, არ უყვარს, გამოდის? აქტიურად ვერ ხედავ და იმიტომ მითხარი როგორ? არა, სიმღერა არ უნდა, უბრალოდ აქვს აბსოლუტური სმენა, ძალიან ლამაზი ხმა და ჩვეულებრივად შეუძლია რომ იმღეროს, მაგრამ მე არ მივცემდი მაგის საშუალებას. ერთადერთი რაზეც მე მქონდა აკრძალვა და ისე რომ ვერეოდი ამაში რომ შენ მომღერალი არ გამოხოლდა, შენ მსახიობი არ გამოხოლდა, შენ საერთო ჩოუ ბიზნესში არ იქნები. ანუ ეს იყო ჩემი მოთხოვნა. მაგრამ ეხა მასაც რომ ძალიან რომ დომებოდა, მე მეც შეიძლება შემეცვალა რაღაცა, მაგრამ თვითონაც არ ვატარე დათო ფორჩხიძის სტუდიაში ჩემი მეგობრის მოვიკითხა მასაც. მოკითხვა. და ნუ ბოლოს იმანაც მითხრა რომ აი ეზარებაო და არაფერს არ სწავლობს, ასაც ვაძლევ დავალებას, არაფერს სიმღერას რო ეტყოდა რომ ის ისწავლე, ერთხელაც არ მოусმენდა შვილო შენ არ გინდა სიმღერა, მე დილიდან საღამოვდე ვიდექი და მეც მარტო ამას ვაკეთებდი ხო? მიხვდა მე ორი წელი ვატარე და დაანება მე თავი რა. აი ესე მაინც თვითონ მიუღია გადაწყვეტილება და შენ მე კი კაი ხო წაგიყვან და ვატარებდი რომ უბრალოდ რა პროტესტი იყო შენი შინაგანი თუ და თუ ჩაღრმავები ხარ ამას? რატო გქონდა და უშოთ ეგ რთული ცხოვრება რა, ვიღაცებს ხო გონიათ რომ ანუ საქართველოში შოუ ბიზნესი არ არსებობს და ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ ისეც და არ მგონია რომ იდეას რომ უბრალოდ ამას ამბობენ, თუმცა ამაში რომ ჩვენ ესენი რას აკეთებენ, ანუ უფრო ამერიკაში და დასავლეთში აკეთებენ, ვიდრე ჩვენ უფრო გვიჭირს რაღაცების გაკეთება, რა თქმა უნდა. იქ ყველა ყველაფერს უკეთებს და თვითონ არ ზოგავდა ის რომ ასე თავისთავად. აქ
ჩვენ რაც გავაკეთეთ 90-იან წლებში და ჩვენ ჩემმა თაობამ და ჩემმა კოლეგებმა აქამდე მოვიტანეთ ეს შოუ ბიზნესი და მაშინ იყო ყველაზე ძნელი ამ უშუქობაში და ამ გაჭიროებაში რომ კიდე კლიპებსაც ვიღებდით სიმღერებს ანუ სასწაულებს ვაკეთებდი ტიპები მაშინ პირიქით მაშინ და მართლა 99 წელს გამოვიდა უცნობი ქალი და მანამდე კიდე რამდენი წვალება და მეტყოლებით სიარულები და რადგანის უკან რა იდგა ამის უკან ეხა ეგ იცის ჩემმა მეგობრებმა და კოლეგებმა ჩვენიც გავიარეთ ეს ყველაფერი და ლიზას არ გაწირე ესე იგი შვილი ამ გზის არა და ისედაც ანუ ხო გრძნობ რომ ის იმისის არ არის ხო ხვდები მე ავად მყოფ ხო არას ხო რო არ გასვენებს ადამიანს მე ავად დაავადებული ამით და ავად ვიღავ ხვდები მე არ შემეძლო ამის გარეშე და მე ამაში თვითონ ძალიან ბევრ ენერგიას და შრომას ვდებდი და ესე თუ არ ხარ ვერ გამოხავ კი მე ალტერნატივა არც მქონია რა შეიძლება სხვა ყოფილიყავი იმიტომ რომ ამით დავიბადე და ასე მე მეს ეს და როგორც ადამიანს არჩევანი აქვს და პრიორიტეტული ეს არ არის მისთვის ესე იგი არ არის მისი საკეთებელი მთელი ცხოვრება კი კი რა თქმა უნდა რთულია იმას აკეთებდე რაც ბოლომდე სიამონ. ნუ ერთ ჩვენს ნი პროფესიის რთულესთან ერთად უდიდესი სიამონება ზუსტად ესაა, რომ შენი განცდილი სიამონება, თერაპია, ყველაფერი ის რაც უკან გიბრუნდება შენს მიერ შესრულებული სიმღერით და ნაკეთები მუსიკით. და ეს თეატრსაც ეხება, ეხა მე მსახიობი ხარ და ნუ ეს სპექტაკლი, ან მე რო ჩავაბარე თეატრალურში და აქაც ასევე ძალიან დიდი შრომა იდება, ეხა რა თქმა უნდა. აი ესე იყო რა თეატრშიც მოკლედ სპექტაკლის თამაშის დროს ნუ მსახიობი არის ნუ აი ამაზე დიდი სიამოვნება არ არსებობს ამ ქვეყნად და ნუ უკვე შემიძლია დაგეთანხმო რადგან სპექტაკლში მეც ვიღებ მონაწილეობას თუმცა მე არ ვარ რა თქმა უნდა მსახიობი და ეს შემთთვის არ არის მთავარი როლი თუმცა მესმის სპექტაკლში მონაწილეობა და ზუსტად ის განცდები და უშეთ რა შეიძლება ახლდეს მე ვფიქრობ რომ ჩვენ ძალიან კარგად გამოგვდის ეს ჭორაობა კი ძალიან მომწონს შენთან ერთად საუბარი, კარგი რესპონდენტი ხარ ყველაფერთან ერთად. ცოტა ხნით რეკლამაზე გავიდეთ, ისევ დაუბრუნდეთ უკან და უკვე სიმღერის პრემიერით დაუბრუნდეთ ჩვენს რადიო მსმენელებს და მაყურებლებს.